Сагам მშვიდობისა ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. სოფელში არ გვაქვს არანაირი გასართობი ცენტრი. სოფლებში მაცხოვრებელი ახალგაზრდები, რომელთაც საკუთარი თავის რეალიზაციისთვის არაფერი აქვთ, რატომ იზიდავს ახალთაობას დედაქალაქი იმდენად, რომ უკან დაბრუნებაზე თითქმის აღარავინ ფიქრობს. სოფელი იცლება. იქ უფრო მეტი პერსპექტივაა დასაქმების მხრივ და ანუ სურვილი აღარ უცებათ სოფელში ჩამოსვლის. კვლევა, რომელიც კახეთში მაცხოვრებელი ახალგაზრდების პრობლემებს შეეხება. რა არის ამ პრობლემებიდან გამოსავალი? გურჯაანელი სტუდენტის ხედვა ეთერში გიორგი მამულაშვილი ჩაგორთვება. მოძრავი ოფისი მქონდა, ახლა უძრავით შეემატა ამ მოძრავს. უფასო ტაქსით ლეიბორისტი დეპუტატი გურჯაანში აღარ დადის. იგი ამ მომრჩევალს ახლად გახსნილ ოფისში ეპატიჟება, რას თავაზობს ხალხს. ნებისმიერ შეუძლია მოსვლა. 20 გურჯაანელი აბიტურიენტი, რომელიც ეროვნულ გამოცდებზე უმაღლეს ქულებს მიიღებს, ადგილობრივი ხელისუფლება თანხით დაასაჩუქრებს, ვის მოხმარდება დარჩენილი 40,000 ლარი. იქნება ყველა კატეგორია, ვინც იქნება საუკეთესო. სიღნაღში ტურისტების მოსაზიდად ფასადების შეღებვას იწყებენ. რაში დაიხარჯება 250,000 ლარი? ძალიან სავალდებულო მდგომარეობაშია. დღეს გურჯაანის სამების საკათედრო ტაძარი მომლოცველებს ვერიტევდა. რატომ არის ხარება მნიშვნელოვანი დღესასწაული და რა იქადაგა მოძღვარმა? თითოეულ ჩვენგანს უნდა გვიხაროდეს, რომ მაცხოვარი მოევლინა ამ ქვეყანას. ეთერშია ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. დღეს 7 აპრილს მართლმადიდებელი ეკლესია ხარების წინვალე დღესასწაულს აღნიშნავს. სახარების მიხედვით, სწორედ ამ დღეს ახარა გაბრიელ მთავარანგელოზმა ქალწულ მარიამს, რომ ის მესიას იესო ქრისტე შობდა. პატრიარქის რჩევა გადაედოთ საქმე და დღევანდელ დღესასწაულს შეხვედრილიყვნენ ტაძარში მორწმუნეების დიდმა ნაწილმა გაითვალისწინა. დღეს გურჯაანის სამების საკათედრო ტაძარი მომლოცველებს ვერიტევდა. რატომ არის ხარება მნიშვნელოვანი დღესასწაული და რა იქადაგა მოძღვარმა? ამის შესახებ გიორგი ბაღანაშვილი სიუჟეტში შეიტყობთ. პატრიარქის რჩევა, რომ ადამიანებს ყველა მნიშვნელოვანი საქმე გადაედოთ და ხარების დღესასწაულს ეკლესიაში შეხვედრილიყვნენ, ბევრმა გაითვალისწინა. დღეს გურჯაანის სამების საკათედრო ტაძარი მორწმუნეებს ვერიტევდა. საზეიმო წირვა დილიდან დაიწყო. სახარების მიხედვით, სწორედ ამ დღეს გამოეცხადა ქალწულ მარიამს მთავარანგელოზი და ახარა, რომ მისგან იშვებოდა ძე ღვთისა, სახელად იესო, რომელიც შემდგომში კაცობრიობის ცოდვებს გამოეხსნიდა. მთავარანგელოზმა გაკურებულ ღვთისმშობელს ისიც დაუმატა, რომ მას სულიწმიდის ძალა დაიფარავდა. წირვის დასრულების შემდეგ სახარება განუმარტა და დღესასწაულის მნიშვნელობის შესახებ უქადაგა მრევლს ტაძრის მოძღვარმა მამა ვაჟამ. დღევანდელი დღე არის არამხოლოდ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხარების დღე, არამედ დღევანდელი დღე არის თითოეული ჩვენგანის, თითოეული დაბადებულის ხარების დღე. ჩვენც უნდა გვიხაროდეს ყოვლადწმინდასთან ერთად, თითოეულ ჩვენგანს უნდა გვიხაროდეს, რომ მაცხოვარი ჩაისახა. თითოეულ ჩვენგანს უნდა გვიხაროდეს, რომ მაცხოვარი მოევლინა ამ ქვეყანას. სულიერი სიხარული ვერ იქნება ჩვენთვის, თუ ჩვენ ცოდვას ვიქნებით მიჯაჭული, თუ ჩვენ ცოდვას ვიქნებით დამონებული. თუ ადამიანმა გული არ განიწმინდა, თუ ადამიანმა გონება არ განიწმინდა, შეუძლებელია, რომ მის გულში უფალი იშვეს. შეუძლებელია, რომ მის გულმა იგრძნოს ხარების დღესასწაულის მადლი. ღვთისმშობელო ქალწულო, გიხარო და მიმადლებლო მარია, მოფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი უცნცა შენისა. რამეთუ მაცხოვარი გვიშევს ურთა ჩვენთან. დღეს მარია, დღეს ხარება არის. და ეს გიშევნენ და დიდი დღე საქრისტიანის ისტორიაში, ყველა სულიოცავ. ეს არის განსაკუთრებული დღე, იმიტომ რომ ამ დღეს მთავარანგელოზი გაბრიელი გამოეცხადა წმინდა მარიამს და აუწყარო ის მოლოდინი გამართა და მის ორგანიზმში ჩაისახა წმინდა სხეული ძე ღვთისა. დღევანდელი ხარების დღესასწაული არის ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული, დასაწყისი,
უფლის მოვლენებისა. ხარების დღესასწაულის შემდეგ აღდგომამდე ქრისტიანები კიდევ ერთ უდიდეს საუფლო დღესასწაულს ბზობას იზეიმებენ, რომელიც წელს 24 აპრილს აღინიშნება. 1 მაისს კი აღდგომის საუფლო დღესასწაულს ვიზეიმებთ. Gurjanshi Leiboristuli partiis deputati Zurab Sepiashvili akamde tu amomrchevls snobili upaso taksit xvdeboda, akhla igi mat sakutar ofisshi epatijeba. Dges Gurjanshi Rustavelis 4 nomershi Leiboristuli partiis shtabi gaixsna. Leiboristuli partiis rayonuli organizatsiis tamjdomaris ganzxadabit mattan misvla sakutari gasaqeris tkma da gaqevrianeba nebismier msurvels sheezleba. Chemi tsarumadgneli qovldgeurat tkneba ak. Nebismir შეუძლია მოსვლა, არა მარტო გაწევრიანების მსურველს, არამედ ნებისმიერ ვისაც ჩემი დახმარება დაჭირდება როგორც მოქმედი დეპუტატის. Მოძრავი ოფისი მქონდა აქამდე და ესე გაგრძელდება ეს უფასო ტაქსი რა თქმა უნდა. Მოძრავი ოფისი მქონდა, ახლა უძრავით შეემატა ამ მოძრავს. Gurjanis საკრებულოს ამ დრომდე არ გადაუწყვეტია თუ როგორ გადაანაწილებს სტუდენტებისთვის გამოყოფილ 50,000 ლარს. Საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის ინფორმაციით თანხა ორ ნაწილად გაიყოფა. 10,000 ლარი იმ 20 აბიტურიენტს გადაეცემა სტიპენდიის სახით, ვინც ეროვნულ გამოცდებზე მაღალ ქულებს მიიღებს. დარჩენილი 40,000 ლარი კი რა კატეგორიის სტუდენტებს გაუნაწილდებათ ჯერ არ იციან. შეგახსენებთ, რომ ამ ინიციატივის ავტორი Gurjanis საკრებულოში წარმოდგენილი რესპუბლიკური პარტია. Ormuzeta silarit pikrotun tananda finansiyabas, sasal tananda finansiyaba gauketes ormuzudes, anu atasilaris parglepsi, tumsa SSCR kidoche satakhbebeli da kriterobi, sakvalifikatsio motkhonebda kriterobi gasamijni, kholo tsarchinebul studentebs 20 studentes mis aigebs sauketiso shedegebs erovno gamostebze, es ikneba upe tsamakhalisebeli, es ar ikneba kriterobi gasazguli am shemtkhovashi, ikneba qela kategoria, vinsi ikneba sauketeso, mokhvedebi Studenti da miigeben an munitsipalur stipendias erjirat sakhit an qovelsfiur stipendias munitsipaluri sakhilta. Სიღნაღში ტურისტების მოსაზიდად ინფრასტრუქტურულ პროექტებში 250,000 ლარი დაიხარჯება. ადგილობრივი ხელისუფლება ფასადების შეღებვას გეგმავს. ბიუჯეტიდან 100,000 ლარი უკვე გამოყვეს. ამ თანხით ტურისტული ბილიკი და მინი ფეხბურთის მოედანი შეკეთდება, ასევე ინგლისურ ბაღში ტრენაჟორები დამონტაჟდება. რეგიონული განვითარების ფონდიდან გამოყოფილი 150,000 ლარი კი რამდენიმე ქუჩის გარემონტებას მოხმარდება. Ადგილობრივი ბიუჯეტით გათვალისწინებული აქვს წელს, რომ უნდა გავაკეთოთ ფასადების რემონტის შეკეთება, შელამაზება. ძალიან სავალურ მდგომარეობაშია. ტურისტული ბილიკი არის, აი გალავანზე ადიან კედლების შესასვლელი ბილიკებია, კიბეები და ის შესასვლელი ბურჩებში არის ჩანგრეული დამპალია უკვე ხის მასალისაგან არის გაკეთებული. ამის შეკეთებები მიმდინარეობს. 150,000 ლარი ხარჯება სულ რეგიონული განვითარების ფონდიდან. ეს არის რამდენიმე ქუჩა, ფიროსმანის ქუჩა, ერეკლე მეორის ქუჩა, აბრამიშვილის ქუჩა, არის ზოგან ახლა თამარ მეფის ქუჩა კიდევ, იქ კიუეტები ამოსაწყობი. უკაწლებია კახეთის სოფლების უმეტესობაში დასასვენებელი ადგილები, კლუბები, ბიბლიოთეკები და სპორტული ინფრასტრუქტურა აღარ არსებობს. ამიტომ ახალგაზრდები იძულებულები არიან თავისუფალი დრო ინტერნეტში და სოციალურ ქსელებში გართობას დაუთმონ. თუმცა ბევრს არც ამის საშუალება აქვს. სწორედ ამიტომ როგორც რეგიონში ჩვენ ახალთაობას დედაქალაქი იმდენად იზიდავს, რომ უკან დაბრუნებაზე თითქმის აღარავინ ფიქრობს. ეთერ თეთრაძე ვაზისუბნის და ახაშნის მაგალითზე გიამბობთ, რა პრობლემებით ცხოვრობენ ახალგაზრდები სოფლებში. სოფელში არ გვაქვს არანაირი გასართობი ცენტრი ან თუნდაც რაიმე კინოთეატრი. ვაზისუბანში ეს ახალგაზრდები თავისუფალ დროს ძირითადად სოციალურ ქსელში ატარებენ, რადგან მათ ელემენტარული თავშეყრის ადგილიც კი არ აქვთ, სადაც შეიკრიბებიან იდეებს, გაცვლიან და სხვადასხვა პროექტებს დაგეგმავენ. სოფელში არც ბიბლიოთეკა, სპორტული ინფრასტრუქტურაც მოსაწყობია, კინოთეატრი ხელმიუწვდომელია. ახალგაზრდები მოკლებულები არიან ყველა იმ საშუალებას, რაც მათი განვითარებისთვის საჭირო და აუცილებელია, ამიტომ მათი სურვილია, რომ სკოლის დამთავრების შემდეგ საცხოვრებლად თბილისში გადავიდნენ. ჩემი აზრით არ იქნებოდა ცუდი, რომ ყოფილიყო ან თუნდაც ერთი ფიტნეს კლუბი, რომ ან ჯანსაღი ცხოვრებით იცხოვრონ ახალგაზრდებმა და ან რაიმე ისეთი საშუალება, რომ რაც მისცემთ იმის საბაბს, რომ ანუ თბილისისკენ არ გაიწიონ და არამედ აქ დარჩნენ. პირველი პრობლემა იქნება, რომ სტადიონს
ზე იყოს ელემენტარული შემოღობა. ჩვენ სოფელში ერთ-ერთი პრობლემა არის, რომ გასართობები არაფერი არ გვაქვს. მაგალითად, ჩვენ გაკვეთილების შემდეგ, როცა სწავლას მოუჩებით და სწავლას მოუჩებით, უკვე დამოკიდებულები ხდებით ინტერნეტზე. ჩვენი სურვილი იქნება, რომ იყოს მეტი გასართობები, მაგათაც კინოთეატრი რომ იყოს. ამ პრობლემების გამო საკუთარი ნიჭის გამოვლენის და თავის რეალიზაციის საშუალება არ ეძლევათ ახალგაზრდებს, რის გამოც თბილისში წასულები სოფელში აღარ ბრუნდებიან. როდესაც ახალგაზრდები ქალაქში აბარებენ, ან უნივერსიტეტებში, მათ უფრო იქ უფრო მეტი პერსპექტივაა და საქმეების მხრივ და ან სურვილი აღარ უჩნდებათ სოფელში ჩამოსვლის. თუ ადგილობრივი თვითმმართველობა უზრუნველყოფს ამას, რომ განათლებული ახალგაზრდები შემდეგ დაუბრუნდნენ სოფელს და ანუ მათ სოფელში გააგრძელონ თავიანთი სპეციალობით მუშაობა და იქნება მეტი სამუშაო ადგილები, უფრო ეს უფრო კარგი იქნება. ვინც აპირებს რომ ადვოკატი გახდეს და რაღაც ანუ სასამართლო აქ არ არის, მაგალითად კლინიკებიც არ არის აქვს, რომ ექიმი აქ იმუშაოს და ამიტომ ხდება რომ აღარ ბრუნდებიან სოფელში სამუშაო ადგილებია ძირითადად, მაგრამ ეს თითქმის ყველა ქვეყნის პრობლემაა და ვიცით შეიძლება ოდესმე მოგვარდეს ეს პრობლემაც და სოფლები აღარ დასარიელდეს. განათლებული ადამიანები მიდიან თბილისში რომ იმუშაონ, რადგან იქ უფრო არის სამუშაო, კარგი იქნება რომ ვინმე გააკეთებს რომ ეს ახალგაზრდები დაასაქმნონ. ნასწავლი ბავშვები კიდევ მიდიან ქალაქში სამსწავლებლად და სამუშაოდ. იქ პირობები ისეთი არის, რომ იქიდან წამოსვლა მე აღარ უნდა და ეს ძალიან ცუდია სოფლისთვის, იმიტომ რომ მე სოფელი იცლება. ფსიქოლოგი მანანა სონღულაშვილი ამბობს, რომ ეს პრობლემები ახალგაზრდების ფსიქოლოგიაზე უარყოფითად აისახება. მისი განმარტებით სწორედ ამიტომაა, რომ მათი უმრავლესობა გამოსავალს თბილისში წასვლაში ხედავს. ეს ყველაფერი უარყოფით და ცუდ ზეგავლენას ახდენთ მათ რეალურად თანამედროვე პრაქტიკულ ადამიანად რო ჩამოყალიბდნენ. ეს არის არამარტო გურჯაანის, არამედ მთელი კახეთის ახალგაზრდების პრობლემა. მათი ერთადერთი გასართობი საშუალება ინტერნეტი და სოციალური ქსელია, ისიც ბევრისთვის ხელმიუწვდომელია. თუ რა პრობლემები აქვთ ახალგაზრდებს კახეთში, რა ხელშეწყობა და დახმარება სჭირდებათ მათ ცოდნის და ნიჭის რეალიზაციისთვის, ამ თემაზე აქტიურად მუშაობს გურჯაანელი გიორგი მამულაშვილი. იგი უკვე თბილისში სწავლობს, პირველი კურსის სტუდენტია და ამის მიუხედავად ყოველ კვირა ჩამოდის რაიონში, ატარებს კვლევებს, რათა ახალგაზრდებს განვითარებაში ხელი შეუწყოს. გიორგი ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდები ბედნიერი მომავლისთვის გენერალური დირექტორია. იგი ახლა თბილისიდან გვერთვება. გიორგი, დიდი მადლობა, რომ ჩვენს გადაცემაში იღებ მონაწილეობას. როგორც ვიცი, კახეთში ახალგაზრდების პრობლემებზე ატარებ კვლევას. საინტერესოა კონკრეტულად რა ძირითადი პრობლემები გამოიკვეთა და ასევე შენი ხედვით რა აკლიათ ახალგაზრდებს რეგიონში. მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მოწვევისათვის. მე ვისაუბრებ ორი მიმართულებით, ერთი როგორც ვთქვათ გურჯაანის ერთი რიგითი მოქალაქე, რიგითი ახალგაზრდა და მეორე მიმართულებით როგორც ორგანიზაციის ხელმძღვანელი, რომელმაც ჩაატარა კვლევა გურჯაანში ახალგაზრდული პრობლემების თემატიკაზე. კვლევა იყო ასე ვთქვათ შემთხვევითი შერჩევის პრინციპით. შევეკითხეთ ახალგაზრდებს, იმ ახალგაზრდებს, რომლებიც სკოლაში დადიან და ძირითადად დამამთავრებელი კლასის მოსწავლეები არიან, თუ რა პრობლემები აწუხებდათ მათ. პრობლემები იყო მრავალმხრივი, თუმცა გამოიკვეთა ესეთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რასაც მე ვეთანხმები და ჩემთვისაც როგორც რიგითი გურჯაანელისთვის ეს არის პრობლემა, რომ ახალგაზრდებს არ აქვთ ისეთი სივრცე, არაფორმალური სივრცე, სადაც ისინი შეძლებენ შეკრებას და თავი ერთი მოსაზრებების ერთმანეთთან გაზიარებას, ახალი იდეების და თქვათ რაღაც აქტივობების დაგეგმას და შემდგომში უკვე განხორციელებას. ანუ რეალურად გარდა სკოლების, ანუ სადაც ახალგაზრდები ძირითადად თქვათ ხვდებიან ერთმანეთს, ამის გარდა არ აქვთ სხვა ისეთი სივრცე, სადაც ისინი მოახერხებენ შეხვედრებს ერთად თქვათ რაღაც თუნდაც გურჯაანისათვის სასიკეთო საკითხებთან დაკავშირებით საუბარს, რაღაც ახალი მოსაზრებების და აქტივობების დაგეგმას და ასე შემდეგ. გასაგებია, რომ თავშეყრის ადგილი არ აქვთ. კიდევ რა პრობლემებზე საუბრობენ, რა სჭირდებათ მათ? კი, ანუ ძირითადი პრობლემა ეს იყო, რომ მათ არ აქვთ ადგილი, სადაც უნდა შეიკრიბონ.
გარდა ამისა იყო ის პრობლემები რომ თუნდაც ვთქვათ გასართობი ღონისძიებების ნაკლებობა და ახალგაზრდების ნაკლები ჩართულობა სხვადასხვა სამოქალაქო აქტივობებში. იმის მიუხედავად, რომ გურჯაანში რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია აქტიურად მუშაობს ახალგაზრდული მიმართულებით, კვლავ პრობლემად რჩება გურჯაანის რაიონის სოფელში მაცხოვრებელი ახალგაზრდების, ასე ვთქვათ, საკითხები. გარკვეულწილად პატარ-პატარა აქტივები ხორციელდება თავად გურჯაანში, მაგრამ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემას გამოიკვეთა სოფლად მაცხოვრებელი ახალგაზრდების, ასე ვთქვათ, ნაკლები ჩართულობა აქტივებში და ნაკლები ჩართულობა გამოწვეულია არა იმით, რომ ახალგაზრდებს არ აინტერესებს თქვა რომ მიიღონ რაიმე პროექტში მონაწილეობა, რაიმე პრობლემის მოგვარებაში მონაწილეობა, მათ არ მიუწვდებათ ხელი ინფორმაციაზე ამა თუ იმ თქვა პროექტის შესახებ და არ აქვთ შესაბამისი ინფორმაცია ამ ყველაფერზე. გიორგი, ალბათ ამ კვლევის მიზანია რომ გამოიკვეთოს პრობლემები და მერე უკვე მათი გადაჭრის გზებზე იფიქროთ. შენი ამ კვლევის ავტორების ხედვით რა არის გამოსავალი პირველ ეტაპზე, რა უნდა გაკეთდეს რეგიონში მაცხოვრებელი ახალგაზრდებისთვის? დიახ, ანუ როგორც აღნიშნე, რაღაც გარკვეულწილად აქტივები ხორციელდება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად ადგილობრივმა თვითმართველობამ თავისი ფინანსური რესურსების შესაბამისად უნდა მოახერხოს რაიმე თავისუფალი სივრცის გამოყოფა ახალგაზრდებისთვის, რაიმე ისეთი მის შეთავაზება, სადაც მოახერხებენ ეს ახალგაზრდები შეკრებას, სხვადასხვა აქტივების დაგეგმას, განხორციელებას. მე ვფიქრობ, რომ მთელი პასუხისმგებლობა ამ პრობლემის მოგვარებაში, რა თქმა უნდა, ახალგაზრდებთან ერთად ეკისრება ადგილობრივ თვითმართველობას. მე არ შემიძლია არ ვისაუბრო იმ გარემოებაზე, რომ 2010 წელს მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ რამოდენიმე რაიონში და მათ შორის გურჯაანში გახსნა ახალგაზრდული ცენტრი, რომელიც არაჩვეულებრივად იყო აღჭურვილი და ყველა პირობა იყო შექმნილი იმისათვის, რომ ახალგაზრდებს თავიანთი შესაძლებლობები მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, გამოეყენებინათ რაიონისთვის სასიკეთოდ. სამწუხაროდ დღესდღეობით სამინისტრომ ვეღარ შეძლო ამ ახალგაზრდული ცენტრების ფინანსური უზრუნველყოფა და ეს ქონება, რომელიც მსოფლიო ბანკმა შეიძინა და ეს ქონება საკმაოდ სოლიდური ღირებულების ქონება არის, გადასცა ადგილობრივ თვითმართველობებს, მათ შორის გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობას. სამწუხაროდ გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობამ იქ, სადაც იყო ახალგაზრდული ცენტრი და სადაც ყალიბდებოდა ახალგაზრდული მოსაზრებები და მიდგომები თანამედროვე ცხოვრებასთან მიმართებაში, დღესდღეობით გაიხსნა სასწრაფო სამედიცინო დახმარების ოფისი, თუ არ ვცდები, და აღარ არის ახალგაზრდული ცენტრი. ჩემი აზრით, როდესაც საუბრობთ პრობლემის მოგვარების გზებზე, მინიმუმ იმ რესურსით მაინც უნდა ესარგებლა ადგილობრივ თვითმართველობას, რომელიც მსოფლიო ბანკმა არ დაიშურა და გურჯაანელი ახალგაზრდებისთვის, ასე ვთქვათ, ესე გულუხვად გაიმეტა, ხო? ანუ ყველაფერი შეძენილი იყო, არაჩვეულებრივი რემონტი იყო ოფისში გაკეთებული, მხოლოდ ელექტროენერგიისა და რას წყლის გადასახადი შეიძლება დასჭირებოდა ადგილობრივ თვითმართველობას და ერთი თანამშრომელი, რომელიც უზრუნველყოფდა, ვთქვათ, რაღაცა წესრიგის დამყარებას ცენტრში. ხო, სხვა ყველა პირობა იყო შექმნილი იმისათვის, რომ გურჯაანელ ახალგაზრდებს თავიანთი იდეები, მიდგომები და თავიანთი მოსაზრებები განეხორციელებინათ ცენტრში. იქ იყო რაც კომპიუტერული სწავლების ცენტრი, სადაც ვთქვათ, რაც მინიმალურ უნარჩვებს იღრმავებდნენ ახალგაზრდები. პირადად მე მყავდა მიწვეული ინგლისურის მასწავლებლები, ამერიკიდან ჩამოსული ინგლისურის მასწავლებლები მოხალისედ, რომლებიც სრულიად უსასყიდლოდ სთავაზობდნენ ახალგაზრდებს ინგლისურის კურსებს. მოკლედ, ახალგაზრდული კერა გურჯაანისთვის იყო გურჯაანის ახალგაზრდული ცენტრი, რომელიც მე გული მწყდება, რომ ვერ შეძლო ადგილობრივმა თვითმართველობამ, რომ შეენარჩუნებინა, იმის მიუხედავად, რომ ყველაფერი უკვე შეძენილი იყო და სხვა რაიმე დამატებითი ფინანსური რესურსის გათვალისწინება, ვთქვათ, შემდეგი წლის ბიუჯეტში ან რაიმე სხვა სახსრების მოძიება აუცილებელი არ იყო. უბრალოდ კეთილინება უნდა ყოფილიყო იმის, რომ გურჯაანის ახალგაზრდულ ცენტრს იარსება. გიორგი, მე იმედი მაქვს, რომ ადგილობრივი ხელისუფლება და ახალგაზრდული სამსახური გამოეხმაურება ამ შენს განცხადებას და განმარტავს ამ საკითხს. ეს ახალგაზრდული ცენტრი, როდესაც იყო გურჯაანში, მე იმ პერიოდში სტუდენტი ვიყავი, შესაბამისად არ მაქვს ინფორმაცია ამის შესახებ.
კი, მე გეტყვით უფრო დავაზუსტებ ნინო ამ ყველაფერს, ანუ როდესაც მსოფლიო ბანკის პროექტი დასრულდა, სამინისტრომ აიღო თავის თავზე შემდეგ მე მგონი წელიწადნახევარი, რომ ცენტრის თანამშრომლებისთვის თავად გადაეხადათ ხელფასები. უხდიდნენ ხელფას და აქტივობებიც ხორციელდებოდა ჩვეულებრივ ცენტრში. შემდეგ, როდესაც სამინისტრომ თავის თავზე ვეღარ აიღო ეს ყველაფერი გადასცა მუნიციპალიტეტს იმ იმედით, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა, რა კი ყველაფერი შეძენილი იყო და უბრალოდ ძალიან პატარა ყურადღება იყო საჭირო, თვითონ გაართმევდა თავს ამ ყველაფერს. გასაგებია ალბათ გამგეობა განმარტავს, რატომ ვერ დააფინანსა ეს პროექტი, რომელიც ახალგაზრდების განვითარებას გარკვეულწილად ხელ შეუწყობდა. ასევე გიორგი, მაინტერესებს შენი ხედვით, რატომ აღარ ბრუნდებიან ახალგაზრდები რეგიონში? თვითონ რას აპირებ ასევე საინტერესოა უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ თუ დაბრუნდები გურჯაანში? დიახ, ანუ ძალიან სწორად აღნიშნე ნინო თქვენ, რეალურად მწვავედ დგას ეს პრობლემა, იმიტომ რომ რეგიონებში ახალგაზრდებს აღარ აქვთ დაბრუნების სურვილი. და რატომ? იმიტომ რომ სამუშაო ადგილების ნაკლებობა და ზოგადად ინტერესი არ არის შექმნილი. ნუ მე ვერ ვიტყვი, რომ ეს ყველაფერი შეიძლება ადგილობრივ თვითმმართველობას დავაბრალოთ, იმიტომ რომ ყველაფერს ადგილობრივი თვითმმართველობა ვერ მოაწესრიგებს რიგებს. თუმცა ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რაც არის იმის, რომ თქვათ, ახალგაზრდები დედაქალაქიდან უკან აღარ ბრუნდებიან, ეს არის სამუშაო ადგილების არარსებობა და, ასე ვთქვათ, ისეთი შესაბამისი ინტერესის სფეროს არარსებობა, რომელიც თქვათ ახალგაზრდა საინტერესებს. რაც შემეხება მე საჯარო მმართველობაზე ვსწავლობ, უშუალოდ ადგილობრივი თვითმმართველობის მიმართულებით და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში და უშუალოდ გურჯაანის გამგეობაში ძალიან ბევრი პრობლემებია, მე ასე ვიტყოდი, დიდი სიამოვნებით ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ჩვენ პროფესიიდან გამომდინარე ადგილობრივი თვითმმართველობაში, ასე ვთქვათ, ვიმუშაოთ. იმედი აზრს არ შეიცვლი, წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ. თბილისიდან გვესაუბრებოდა სტუდენტი გიორგი მამულაშვილი. დავით გარეჩის სამონასტრო კომპლექსის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. პროექტის კომპლექსში მდებარე კელიების ფასადების მოპირკეთებას და კეთილმოწყობას, წყლის კანალიზაციისა და ელექტრომომარაგების ქსელის, ვიზიტორთა ცენტრისა და ავტოსადგომის მოწყობას ითვალისწინებს. გათვალისწინებულია ასევე მონასტრის მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობა. პროექტის ღირებულება 1 მილიონი ლარია. სამუშაოებზე 30-მდე ადამიანია დასაქმებული. დავით გარეჩის სამონასტრო კომპლექსის სარეაბილიტაციო სამუშაოები რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ნოდარ ჯავახიშვილმა პირველ მოადგილესთან და მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელ დირექტორთან ერთად დაათვალიერა. გარბი პრემიერ-მინისტრს და პრეზიდენტს მიმართავს ყურადღება გამახვილდეს იმ სირთულებზე, რაც უახლოეს დღეებში საარჩევნო კამპანიის ოფიციალურად დაწყებამ შეიძლება გამოიწვიოს მედიაში, განსაკუთრებით კი რეგიონულ ტელევიზიებში. რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი აცხადებს, რომ საარჩევნო კოდექსის თანახმად საარჩევნო კამპანია არჩევნების დანიშნვის შესახებ გამოცემული სამართლებრივი აქტის გამოქვეყნებისთანავე იწყება. იმავე კოდექსით მედიას უწევს წინა საარჩევნო კამპანიის წარმოების საინფორმაციო უზრუნველყოფა ყოფისთვის დაწესებული რეგულაციების შესრულება, რაც მაუწყებლებში დამატებით მატერიალურ დანახარჯებს იწვევს. ნათია კუპრაშვილის განმარტებით, 2015 წელს რეგიონული მაუწყებლების სარეკლამო შემოსავლები შემცირდა, რასაც ციფრული მაუწყებლობისთვის მოსამზადებლად საჭირო ტექნიკური დანახარჯების დაემატა. 2016 წლის არჩევნები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია რეალურად, აი ამ არჩევნებს რეგიონული ტელევიზიები ხვდებიან საკმაოდ მძიმე მატერიალური მდგომარეობის ფონზე და ამ ფონს გაცილებით უფრო დაამძიმებს ცხადია იმ რეგულაციების ამოქმედება, რაც დაიწყება საარჩევნო კამპანიის ოფიციალურად დაწყებისთანავე. სწორედ ამიტომ ჩვენ მიმართეთ პრემიერ-მინისტრს და პრეზიდენტს, რომ დარჩენილი სამართლებრივი ზომების გამოყენებით მოხდეს უბრალოდ იმის უზრუნველყოფა, რომ საარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყოს ისე, როგორც იწყებოდა სხვა პერიოდებში. ეს არის უმეტესწილად 2 თვით ადრე პერიოდი არჩევნების დღემდე. ნატოს კვირეული რეგიონებში და პროცესში რეგიონული მედიის მნიშვნელობა. 19 აპრილამდე საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ნატოს კვირეულის ფარგლებში მთელი რიგი ღონისძიებები გაიმართება. ამის შესახებ გარბს ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა განაცხადა. თამარ მედულაშვილის თქმით, კვირეული მრავალი სახის აქტივობას მოიცავს და საზოგადოების ყველა სეგმენტზეა გათვლილი. კვირეულის მიზანი ნატოს შესახებ მოსახლეობაში ინფორმირებულობის დონის ამაღლება. მედულაშვილი აცხადებს, რომ ამ პროცესში რეგიონული მედიის როლი გადამწყვეტია და ჟურნალისტებს საინფორმაციო მხარდაჭერისკენ მოუწოდებს.
4000-მდე ღონისძიება გქონდა როგორც თბილისში, ისე რეგიონებში. დაახლოებით 20000 ადამიანთან მქონდა პირდაპირი კომუნიკაცია. მაინც ეს არ არის საკმარისი და კიდევ უფრო მეტი არის საჭირო ამ გზაზე გასაკეთებელი და მე ვთვლი რომ გადამწყვეტი როლი აქ მედიის საშუალებებს უკავია და საჭირო არის აუცილებელი არის რომ კიდევ უფრო გააქტიურდეს და დაეთმოს სხვადასხვა გადაცემები იქნება რუბრიკები იქნება ტოკშოუები იქნება იყოს ამ თემაზე საუბარი Facebook-ის ახალი ფუნქცია სოციალური ქსელის დამაარსებლის მარკ ცუკერბერგის განმარტებით სიახლე live ვიდეოების შექმნას, გაზიარებასა და მათ აღმოჩენას გაამარტივებს. ახალი ფუნქციით ნებისმიერ ადამიანს შეიძლება ტელეფონის საშუალებით პირდაპირი ტრანსლირება განახორციელოს მსოფლიოში. გამოშვებას რეგიონის გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. საქართველოს პრეზიდენტი პირველ ლედისთან ერთად ხარების სადღესასწაულო წირვას სოფელ ქანდაში 13 ასურელი მამის სახელობის ტაძარში დაესწრო. სწორედ აქედან მიულოცა დღესასწაული მოსახლეობას გიორგი მარგველაშვილმა. სოფელ ქანდაში 13 ასურელი მამის სახელობის მონასტერში სადღესასწაულო წირვა მამა სერაფიმემ, ვით ხარიბი მაღავლინა და გიორგი მარგველაშვილის ოჯახს მაცხოვრის უძველესი ხატი უსახსოვრა. თავის მხრივ საქართველოს პრეზიდენტმა ტაძარში მრევლთან საუბრისას ბავშვობაში სირიის ქალაქ მალოულაში სტუმრობა გაიხსენა, სადაც წმინდა თეკლას მონასტერში არამეულ ენაზე შესრულებული მადიდებლური წირვა პირველად მოისმინა. სოფელ ქანდაში 13 ასურელი მამის სახელობის მონასტერი 1997 წელს ამოქმედდა. 2010 წლიდან კი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვაკურთხევით ღვთისმსახურება ქართულთან ერთად მაცხოვრის ენაზე არამეულზეც დაწესდა. დღეისათვის მართლმადიდებლურ სამყაროში ქანდის 13 ასურელი მამის სახელობის მონასტერი ერთადერთია, სადაც მართლმადიდებლური წირვალოცვა ქართულ არამეულ ენებზე აღევლინება. მალულაში ვიყავ ზუსტად, ნუ სადღაც 40 წლის წინ მშობლებმა წამიყვანეს და იქ პირველად აი ეს არაჩვეულებრივი ხმა არამეულის იმ ენის, რომელზეც ქრისტე მესაუბრებოდა და ქადაგებდა. პირველად იქ გავიგე და დღეს ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მომეცა შესაძლებლობა თქვენთან შეხვედრის, თქვენ არაჩვეულებრივ მრევლთან შეხვედრის. მე როგორც ახლო მდებარე დუშელი ვიცნობ ქანდელებს, რომ მოდიხართ ხოლმე ჩვენთან და კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ შედიერ დღეს. მე მინდა ჩემი ჩვენი მრევლის სახელით, ჩვენი ფასე დიასპორის სახელით გადმოგცეთ საჩუქრად ნამდვილად ძალიან ძველი და ჩვენი მაცხოვრის ხალხი, პირადად თქვენს ოჯახს, და მინდა გისურვოთ, რომ გიხაროდეთ, მუდამ გიხაროდეთ. თვითონ უფალმა ბრძანა, გიხაროდეთ. ამიტომ უფალი მაცხოვარი ჩვენ იესო ქრისტე და ყოვლადწმინდა სამება და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იყოს თქვენი ოჯახის მფარველი და სრულიად საქართველოს. მთავრობის განკარგულებით წალკის, თეთრიწყაროსა და ნინოწმინდის მუნიციპალიტეტებში მცხოვრები 215 ეკომიგრანტი ოჯახის საცხოვრებელი სახლის მესაკუთრე გახდა. დევნილთა და განსახლების მინისტრი წალკის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში სტიქიით დაზარალებულ ოჯახებს შეხვდა და საცხოვრებელი ფართის საკუთრების დამადასტურებელი ხელშეკრულებები გადასცა. რის შემდეგ ოზარ სუბარმა ქვემო ქართლის გუბერნატორთან და აჭარის მთავრობის წარმომადგენლებთან ერთად ეკომიგრანტი ოჯახების სახლები ადგილზე მოინახულა. მრავალი წლის განმავლობაში პრაქტიკულად შეწყვეტილი იყო ეკომიგრანტებისთვის სახლების შესყიდვა და ბოლო სამი წელია განახლდა. აი მაგალითად, მხოლოდ გასულ წელს წალკაში 10 სახლი იქნა ნაკეთი. მთლიანად საქართველოში შარშანი იყო ნაკეთი 150 სახლზე მეტი და წელს უკვე განმავლობა სამთვეში 32 ბინარი სახლია ნაკეთი ეკომიგრანტებისთვის. ძირითადად ეს არის მთის რაიონები, ყველაზე მეტად ეკოლოგიურად რომლებიც არის დაზარალებული, ეს არის მთიანი აჭარა, ხოლოს რაიონი განსაკუთრებით არის სვანეთი და არის ბარის რაიონი. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ეს დაკანონება და მისი საკუთრების დამადასტურებელი მოწმობის გადაცემა
ეს არის სწორედ ის რწმენა, რომლითაც მან უკვე იცის, რომ უნდა შექმნას, უნდა იმუშაოს, უნდა გაალამოსოს თავისი კარმი დამო, მოუაროს ბოლომდე და ეს კიდევ ბადებს ხვარწმენასაც, რამე თუ ჩვენ როგორც ვნახეთ, ვისთანაც ვისაც შევხვდით ახლა, ვინც უკვე იცოდა, მან უკვე აქვს შესანიშნავი გეგმები. უმეტესი წილი, ვისაც უკანონდება საცხოვრებელი სახლები, აჭარის რეგიონიდან არიან, შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათთვის ეს დაკანონების პროცესის დაწყება. ამასთან ერთად იცით, რომ ჩვენი რეგიონიდან ვინც არიან ჩამოსახლებული, შესაბამისი დაზარალების კატეგორიაც ანიჭებს გამგეობები და ამის საფუძველზე ხდება საცხოვრებელი სახლის შესყიდვები. შინაგან საქმეთა სამინისტრომ განზრახ მკვლელობისთვის ზებნილი პირი დააკავა ბრალდებული, რომელიც გასული წლიდან იძებნებოდა დარიალის ხეობაში, დააკავეს ის ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. ბრალდებულმა ფონიჭალაში რელიგიურ თემაზე ურთიერთშელაპარაკებისას თანასოფლელი ცივი იარაღით დაჭრა. დაჭრილი მამაკაცი საავადმყოფოში გარდაიცვალა. გამოძიება განზრახ მკვლელობის ფაქტზე მიმდინარეობს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. აზერბაიჯანის სომხურ მხარეს ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის მორიგ დარღვევაში ადანაშაულებს. ამის შესახებ ადგილობრივი მედია ქვეყნის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციაზე დაყრდნობით უწყება. უწყების ცნობით აზერბაიჯანული პოზიციები დაცხრილეს როგორც სომხეთის, ისე მთიანი ყარაბაღის ტერიტორიიდან. გარდა ამისა 20 მეტ დასახლებულ პუნქტს ცეცხლი გაუხსნეს. აზერბაიჯანმა მოწინააღმდეგის პოზიციებზე საპასუხოდ 125 სასეცხლე დარტყმა განახორციელა. ახალი პრემიერ-მინისტრი და ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ისლანდიაში. უცხოური მედიის ცნობით ქვეყნის პრემიერად სოფლის მეურნეობის მინისტრის სიგურდურ ირგი იუჰანსონი დაინიშნა. მისი განცხადებით შემოდგომაზე ისლანდიაში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება. როგორც ცნობილია, იუჰანსონმა პრემიერ-მინისტრის პოსტზე სიგმუნდურ გუნულეიქსონი შეცვალა, რომელმაც თანამდებობა ეგრეთ წოდებული პანამის დოკუმენტების გამო დატოვა. ამ დოკუმენტების თანახმად ყოფილი პრემიერი ოფშორული კომპანიის მფლობელი იყო. უკრაინის პრეზიდენტი პეტრე პოროშენკო ნიდერლანდებში ჩატარებულ რეფერენდუმს გამოეხმაურა და მას ევროპაზე თავდასხმა უწოდა. წინასწარი მონაცემებით რეფერენდუმში მონაწილე მოქალაქეთა 61.1% უკრაინასა და ევროკავშირ შორის ასოცირების რატიფიცირების წინააღმდეგია, თუმცა საბოლოო პასუხი 12 აპრილს გახდება ცნობილი. ნიდერლანდებში საკონსულტაციო რეფერენდუმი გუშინ გაიმართა. ადგილობრივებს უნდა განესაზღვრათ მოახდინოს თუ არა ნიდერლანდებმა უკრაინა ევროკავშირის შორის გაფორმებული ასოცირების შესახებ შეთანხმების რატიფიცირება. საუბარია იმაზეც, რომ მასში მოსახლეობის დაბალი აქტივობა იყო. ახლა კი საინტერესო ამბები. 108 წლის ხიდის აფეთქების შთამბეჭდავი კადრები, რომლებიც The Telegraph-მა გაავრცელა. ცოტა ხნის წინ პენსილვანიაში ისტორიული ჰალტონის ხიდი დაანგრიეს, რომელიც უკვე 108 წელს ითვლის. ვიდეოში ნაჩვენებია, თუ როგორ ჩაეშვა აფეთქების შედეგად ხიდი მდინარეში. მუსიკოსების უცნაური თაყვანის მცემელი. როდესაც ისინი ქუჩაში საკუთარ ინსტრუმენტებს აწყობდნენ, ისინი ელოდებოდნენ, რომ მიზიდავდნენ ადამიანებს, თუმცა გამორჩეულ ფანს ნამდვილად არ ელოდებოდნენ. ეს უპატრონო ძაღლი აღმოჩნდა. როგორც ვიდეოდან ჩანს, მელოდია მხიარულია, რომელსაც ცეკვის ხასიათზე მოყავხარ, თუმცა არავის გამოუთქვამ სურვილი ეცეკვა. გარდა ამ ძაღლესა, მისმა ცეკვამ ყველა გაამხიარულა. ამ ფაქტზე ზოოკლუბი წერს, რომ ჩვენ შეგვიძლია ბევრი რამ ვისწავლოთ ცხოველების. წარმოიდგინე ძაღლი, რომელიც ყოველდღიური საკვების საძებნელად მთელი დღე დადის სიცივესა თუ სიცხეში, მაგრამ არასოდეს კარგავს პოზიტიურ განწყობას. იგი თავადაც გახალისდა და მის გარშემო მყოფებს დადებით ენერგიით აავსო. დღის სხვა ამბები. საქართველოს ფუტსალის ეროვნული ნაკრები 2016 წლის სადებიუტო მატჩებისთვის ემზადება. ფეხბურთის ფედერაციის ინფორმაციით, ავთანდილ ასათიანის გუნდი ორ უახლოეს ამხანაგურ თამაშს თბილისში ჩაატარებს. ნაკრები 16 და 17 აპრილს გერმანიის ფუტსალის ნაკრებს დაუპირისპირდება. ჩვენმა გუნდმა შეხვედრის მზადება 5 აპრილს დაიწყო. საწვრთნელი პროცესი სპორტკომპლექს არენაში და თბილისის ახალი სპორტის სასახლეში მიმდინარეობს.
საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის უმაღლესი ლიგის 23 ტურის მატჩები. ფეხბურთის ფედერაციის ინფორმაციით, ტურის ცენტრალურ დაპირისპირებას თბილისმა უმასპინძლა. დინამო არენაზე ლიგის 63 დინამო ტორპედოს დაპირისპირება შედგა, სადაც ბოლო წუთზე გატანილი პენალტი თბილისელებმა 2-1 იმარჯვეს. გამარჯვებათა სერიას აგრძელებს სამტრედია გუნდმა, ამჯერად ბათუმის დინამოს უმასპინძლა და მეტოქე 2-0 დაამარცხა. გორის დილამკი სტუმრად გურიაში მინიმალური ანგარიშით 1-0 იმარჯვა და მეოთხე ადგილზე მყოფ ბოლნისის სიონთან 4-ქულიანი სხვაობა შეინარჩუნა. ახლა ამიდი ჩვენს ეთერში. ასეთი იყო 7 აპრილის ახალი ამბები. მე ნინო სამნიაშვილი ორჩებათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.